თათბირი ტარიელისა. ტარიელ უთხრა: მე თქვენი ვრცან გმირთა მეტი გმირობა. თქვენსა ძალგულსა თქვენივე ჰგავს თათბირობა პირობა. ვიცი, გწატს ომი ფიცხელი, არ ცუდი ხრმალთა ღირობა. კაციმცა მაშინ თქვენ გახლავს, რა ომან ქმნას გაჭირობა. მაგრა იყვენი ჩემთვისა საქმისა რას მრჩევითა. ხმა ესმას ჩემსა ხელმქმნელსა ზედა გარდმოდგეს მზევითა, თქვენ გქონდეს ომი ფიცხელი უომრად მნახოს მევითა. ესე მე დამსვრის, ნუ უბნობთ სიტყვითა თქვენ სათნევითა. მაგა თათბირსა ესე სჯობს, ვქმნათ ჩემი მონახსენები. გავიყოთ კაცი ასასი, რა ღამე ჩნდეს ნათენები. სამთავე სამგნით მივჰმართოთ, ფიცხლად დავსხლიტოთ ცხენები, მოგვეგვებიან ვემცრობით, ჩვენ ხრმალსა მივსცეთ მძლენები. ფიცხლად შევებნეთ, შევსჯარნეთ, ვერ მოგვასწრებენ კარებსა. სამთაგან ერთი შეუვალთ, სხვა გარეთ ვსცემდეთ გარებსა. მან ერთმან შიგნით შიგანნი მივსცნეთ სისხლისა ღვარებსა, ხელი კვლავ ვხადოთ აბჯარსა, მას ჩვენგან მძლეთ ნახმარებს. ფრიდონ უთხრა: შემიგია, გამიგია ვიცი მე რა, მაგა ცხენსა ჩემეულსა მოასწრობენ კარსა ვერა. ოდეს გიძღვენ, არ ვიცოდი, ქაჯეც გვინდა ქაჯთა მზერა, თვარა ყოლა არ გვიძღვნიდი, ჩემი გითხრა სიძუნწერა. ფრიდონ ლაღი ამხანაგობს საუბართა ეს ოდენთა. ამას ზედან გაიცინეს მათ წყლიანთა სიტყვა ბრძენთა. ერთმანერთსა ელაღობნეს ლაღობათა მათთა მშვენთა, გარდახდეს და დაეკაზმნეს, უკეთესსა შესხდეს ცხენთა. კვლავ ერთმანეთსა მიუგეს სიტყვები არპირ მკვახები, დაასკვნეს იგი თათბირი ტარიასგანას რახები, გაიყვეს კაცი ასასი ყველა იქ გმირთა სახები, ცხენებსას შესხდეს, აიღეს მათ მათი ჩაბალახები. იგი ჭაბუკნი შუქითა ვნახენ მზისაცა მეტითა, მათ სამთა შვიდი მნათობნი ვფარვენ ნათლისა სვეტითა, ტარიელ შავსა ზედან ზის, ტანითა მიწერ წეტითა, დალივნეს მტერნი ომითა, ვითა მჭვრეტელნი ჭვრეტითა. ჩემი აწესე ნათქვამი მათი სახე და დარია, რა ზედა წვიმდეს ღრუბელნი და მთათა ატყდეს ღვარია, მოვა და ხევთა მოგრაგნის ისმის ზათქი და ზარია, მაგრა რა ზღვათა შეერთვის, მაშინ ეგრეცა წყნარია. თუცა ფრიდონ და ავთანდილ სიკეთე მიუწვდომნია, მაგრა ტარია შებმანი არ ვისგან მოსანდომნია. მზე მნათობთაცა დავფარავს, არც აღა ნათლად ხომნია, აწ იყურებდით მსმენელნო, გესმნეს ფიცხელნი ომნია. სამთავე სამად გაიყვეს თვითომან თვითო კარები. თან აჰყვა კაცი სამასი ყველა გმირთა დარები, მას ღამით უქმნეს სადარნო უცრუო ანა ჩქარები, გათენდა გაჩნდეს მიხმარდეს თავის თავს ქონდა ფარები. პირველ ამოდ მიდიოდეს მგზავრთა რათმე მაგიერად. მათ შიგანთა ვერა უგრძნეს, ვერცა დახვდეს გულხმიერად. გულსა შიში არა ჰქონდა ამოდ დგეს და ნებიერად, მიდგეს გარე მუზარადნი დაიხურნეს ჟამიერად. ანაზდათ ცხენი გაქუსლეს, მათ რახმან შექმნა წრიალი. რა ნახეს კარნი გაახრვნეს, ქალაქით გახდა ზრიალი. სამთავე სამგნით მიხმართეს, თავსა მით უყვეს რიალი, იკრეს ნოფსა და დაბდაბსა შეიქმნა ბუქთა ტკრციალი. მაშინ ქაჯეც მოიწია უსაზომო რისხვა ღმრთისა. კრონოს წრომით შემხედველმან მოიშორვა სიტკბო მზისა, მათვე რისხვით გარდუბრუნდა ბორბალი და სიმგრგვლეც ისა, ველნი მკვდართა ვერ იტევდა, გადიათ და ჯარი მკვდრისა. კაცსა უკრავად დაბნედდი ხმა ტარიელის ხაფისა, აბჯარსა ფრეწდის, გაცუდდი სიმაგრე ჯავშანქაფისა, სამგნითვე კართა შესჯარნეს, ჭირნი არ ნახეს კაფისა, რა ქალაქ შეხდეს, შეიქმნა სიხარკე ციხესწრაფისა. ავთანდილ და ლომი ფრიდონ შიგნით ერთად შეიყარნეს, მტერნი სრულად აეწყვიდნეს, სისხლნი მათნი მოეღვარნეს, უყივლეს და ერთმანეთი ნახეს, დიდად გაეხარნეს, თქვეს, ტარიელ რა იქნაო, მისა ჭვრეტა თვალნი არნეს. ერთმანეთს არა იცოდა ვერაცნეს ტარიერისა. ციხისა კარსა მიხმართეს, რიდი არ ჰქონდა მტერისა, მუნახეს რიყე აბჯრისა ნალეცი ხრმალთა წვერისა, 10,000 ნობათი უსულო მსგავსი მტვერისა. ციხისა მცველი ყველა იდვა მართ ვითა სნეული, თავით ფერხამდი დაჭრილი, აბჯარი მუნდა ხეული. ციხისა კარნი განხმულნი, კართა ნალეწი სრეული, ცნეს ნაქმრად ტარიელისად თქვეს, საქმე არს მისეული. გზანი დახვდეს შეკაფულნი, შევიდეს და გაძვრეს ხვრელსა. ნახეს მზისა შესაყრელად გამოეშვა მთვარე გველსა. მუზარადი მოეხადა შვენის აკვრა თმასა ლელსა, მკერდი მკერდსა შეეწება,. გარდაეჭდო ყელი ყელსა. ეხვეოდნენ ერთმანეთსა, აკოცეს და ცრემლნი ღვარნეს. ამას გვანდეს, ოდეს ერთგან მუშთარ ზუალ შეიყარნეს. მზერა ვარდსა შემოადგეს და შვენდენ და შუქნი არნეს. აქანამდის ჭირ ნახულთ ამას იქით გაიხარნეს. მათ ერთმანეთს აკოცეს დგანან ყელგარდაჭდობილნი. კვლა შეეწებნეს ხშირ-ხშირად ვარდნი ბაგეთად პობილნი. აწესენიცა გავიდეს შეკრბეს სამნივე ძმობილნი. მას მზესა მისცეს სალამი წადგეს მართვითა ხმობილნი. მზე მოეგება პირითა ტურფითა მოცინარითა. აკოცა მისთა მეშველთა ლაღმან ცნობითა წყნარითა. მათ მდაბლად მადლი უბრძანა სიტყვითა მით ნარნარითა. ორნივე ერთგან უბნობდეს ამოთა საუბარითა. ტარიელსა უსალამნეს, მას ალვისსა მორჩსა ვითხეს. მიულოცეს გამარჯვება ერთმანეთი მოიკითხეს. არა სჭირ დარინანეს, რომ აბჯარი არ გაითხეს, თავნი მათნი გაალომნეს, მათნი ბრძოლნი იშვლეს ითხეს. 300 კაცისაგან 160 შეჰყოლოდა. ფრიდონს უმძიმს სპათა მისთა, მაგრა ცალკე რძუხაროდა. მონახეს და არ აცოცხლეს, რაც ამ ბრძოლიდა რჩომოდა, რომ ეჰპოვეს საჭურჭლენი, აწმცა თვალვა ვითითქმოდა. მოკრიფეს ჯორი აქლემი, რაცა ვითპოვეს მალები, 3000 აჰკიდეს მარგალიტი და თვალები. თვალი ყველაი დათლილი, იაგუნდი და ლალები, იგი მზე შესვეს კუბოსა, არს მათგან განაკრძალები. 60 კაცი დააგდეს ქაჯეც ციხისა მცველია. წამოიყვანეს იგი მზე, მათიღა წაგვა ძნელია. ზღვათა ქალაქსა დაჰმართეს, თუცა გზა მუნით გრძელია. თქვეს ფატმან ვნახოთ, მუქაფა გვაც მისი გარდუხდელია.